შენი იდეა ბათუმს პროექტის ფარგლებში 2022 წლისთვის განცხადებების მიღება დაიწყო. იდეების რეგისტრაცია მოქალაქეებს 30 სექტემბრის ჩათვლით პორტალზე idea.batumi.gz-ზე შეუძლიათ. მომდევნო წლისთვის პროექტის ბიუჯეტი 1 მილიონი ლარია. ბათუმის მერია მას 2019 წლიდან საერთაშორისო განვითარების სააგენტოსა და სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის მხარდაჭერით ახორციელებს. შენი იდეა ბათუმს ეს არის მონაწილეობითი ბიუჯეტის პროექტი რომელიც საშუალებას აძლევს მოქალაქეებს ჩაერთონ მერიის ბიუჯეტის მართვაში, ასევე დაარეგისტრინონ ან ხმა მისცენ რჩეულ იდეებს. 2019 წლიდან დღემდე მოქალაქეებმა სულ 13 გამარჯვებული იდეა გამოავლინეს. შენი იდეა ბათუმს 2022 პროექტი უკვე დაიწყო. პირველი სექტემბრიდან უკვე მოქალაქეებს შეუძლიათ რომ თავიანთი იდეა დაარეგისტრირონ იდეა ბათუმიჯიზე. რაც შეეხება ვადებს, 30 სექტემბრის ჩათვლით შესაძლებელია რეგისტრაცია. უშუალოდ პროექტი ხელს შეუწყობს და მისი მიზანი არის მოქალაქეთა ჩართულობის გაძლიერება თვითმართველობის პროცესში.